Dreidan, odstătărt meti mai zi, dan borgemis ceamopsmali carhnistan am șomlabi uva do di pizzebian. Acția zeșec reba desac mebuleban dili secusi saati dan da itres. Rogurt desac mebulebi amboben am drum de mat tan comunicația arconia tarts companii schemzone lobazda arts centraluri helisuplebist armomat geleps. Ce ni tavari mothona iseuda iseu slelia, amormus da ati adamianis upirobo da bruneva. Meore piroba gahla tu isrom. Ძველ შეკრულებაზე დარჩენა, რაც ახალი ხელშეკრულებები მოიტანეს და არ დავეთანხმეთ ომიდან გამომდინარე, ამ ხელშეკრულებაში ისევ ძალაზე დარჩენა და კიდევ ერთადერთი მოთხოვნა გვაქვს, ვინც 6 თვიანი იყო, 3 თვიანი იყო, დროებით ყავდა თაყვანილი, ამ ხალხის დაბრუნება ისევ და ისევ თავიანთ სპეციალობებზე. საათობრივ ენაზღაურებაზე უნდათ გადაყვანა, მაგრამ ჩვენ კატეგორიულად არზევართ. Ჩვენ ვარსებობთ ამ ხელფასით და გვინდა ეს ფიქსირებული შევინარჩუნოთ. Ძალიან ბევრი რამე დავთმეთ. Პრემია დავთმეთ, დაბადების დღის ფული დავთმეთ. ომია გავიგეთ ჩვენც ომირუა, მაგრამ ჩვენც ხო ოჯახები გვაქვს. Და თუ შეგვიწევთ, უდანაშაულო ადამიანები გაუშვეს 50 ადამიანი. Ვინც იბრძოდა წინა ხაზზე, ვინც სიტყვა თქვა, ვინც სიმართლე თქვა და ესე არ არის. Ბოლომდე ვიბრძოლებთ, ხო ხედავთ ახლა რამდენი ხალხია და წავა დათმობაზე, იმიტომ რომ უკვე სახელმწიფო ჩაერთვა ამ ყველაფერში. Მე მგონია რომ უნდა წავიდეს დათმობაზე. Propkavshiris თავმჯდომარის გიორგი დიასამიძის ინფორმაციით დასაქმებულები ასევე ითხოვენ ხელფასების 25%-იან მატებას და შეხვედრას არა კომპანიის ხელმძღვანელთან, არამედ მის მეწილეებთან. Borjomis პირველი და მეორე ჩამოსხმელი ქარხანა სრულიად პარალიზებულია და ესე იქნება მანამ სადაც დასაქმებულთა უფლებები და მათი მოთხოვნები არ აღდგება და არ დაკმაყოფილდება, შესაბამისად ჩვენ იბრძოლებთ ბოლომდე. Adrot sau una da, ce trebuie să schimbă uatul capului. Nu era biciar ce s-ar gauți de bit, IDS s-ar borge mi s-a cartul să fie tamas în udeba, și asta mi s-a dat capitul aici, trebuie și dobiani, da, nu ai să dai aici, trebuie să fie tot ca perioada la ce s-a zis la ce vestul murot. Borge mi s-a municipalitate s-a simit orom. Picrop, tom, la gata, sunt gata, tom, mat, arahol, borge mi s-a municipalitate, arahol, felis, cleva, s-a simit orom, mati, ასქვის გებლობის საკითხი არის ამ პროცესში. ესენი არიან უსამართლობის მსხვერპლი სრულიად ამ სიტყვის მნიშვნელობა და როცა ამ ქვეყანაში მოქალაქე იჩაგრება, ხო? Როცა აი ნახეთ რამდენი პოლიცია იცავს ამ ქარხანას, ხო? Რამდენი პოლიცია იცავს. Ამ ადამიანებს ვინ იცავს, როცა ხელფასებს არ აძლევენ, როცა შეურაცხყოფას, დამცირებას, იძულებას ახორციელებენ მათზე. Არავინ არ იცავს, ამიტომ ეს ბალანსი უნდა იქნეს დაცული. Თუ ჩვენ გვაქვს პრეტენზია სახელმწიფოებრიობაზე, ეს უნდა გავაკეთოთ. Გაფიცვაში მონაწილეობს ჩვენი თანამშრომლების მხოლოდ ნაწილი. Ბორჯომის ჩამოსხმელ ორივე ქარხანაში ამჟამად დასაქმებულია 630 ადამიანი. Აცხადებენ კომპანია IDS ბორჯომის საქართველოში. გთავაზობთ ბორჯომის პირველი ჩამოსხმელი ქარხნის დირექტორის მერაბ ახმეტელის განცხადებას. Მოგეხსენებათ, დღეს კომპანია არის ურთულეს ვითარებაში, გაყინულია ანგარიშები, შეჩერებულია წარმოება და ექსპორტის 80%-ზე მეტი. Დღეს ჩვენი მთავარი მიზანი კრიზისის დაძლევა და წარმოების გადარჩენაა. Სწორედ ამიტომ, იმისათვის, რომ ჩვენთვის ყველაზე მნიშვნელოვან საქართველოს ბაზარზე არ ქონდეს წვეტა, ჩვენს ხელთ არსებული მცირედი რესურსით და მინიმალური დატვირთვით დავიწყეთ წარმოების პროცესი. Გვინდა მუშაობის შესაძლებლობა მივცეთ თანამშრომლების იმ ნაწილს, ვინც მზადაა განახლებულ მენეჯმენტში თან ერთად იბრძოლოს ამ კომპანიის გადასარჩენად. IDS ბორჯომის საქართველოს რჩება ქვეყნის ერთ-ერთ საუკეთესო დამსაქმებლად. Ჩვენ ამ ურთულეს პირობებშიც უპრეცედენტო გადაწყვეტილება მივიღეთ. Მასშტაბური გათავისუფლებების ნაცვლად თანამშრომელთა 95%-ი შევინარჩუნეთ. Ასევე უცვლელი დავტოვეთ სახელფასო განაკვეთი. Შეიცვალა მხოლოდ არასამუშაო საათების დაანგარიშების სისტემა, თუმცა ის კვლავაც ინდუსტრიაში დამკვიდრებულ პრაქტიკაზე უკეთესია. Ხაზგასმით მინდა აღნიშნო, რომ ნამუშევარი საათების ანაზღაურება უცვლელი რჩება ყველა თანამშრომლისთვის. Აღნიშნულ ვითარებაში კი არსებული კრიზისის გათვალისწინებით ხელფასების 25%-იან ზრდაზე საუბარი არარეალური მოთხოვნა და მიზანმიმართული მცდელობა, რომ დაზიანდეს ისედაც მინიმუმამდე დაყვანილი წარმოების პროცესი და დასაქმებული ადამიანები. აცხადებს ბორჯომის ნომერ პირველი ჩამომსხმელი ქარხნის დირექტორი მერაბ ახმეტელი. Შეგახსენებთ, ბორჯომის ორივე ჩამომსხმელ ქარხანაში წარმოების პროცესი დროებით 29 აპრილიდან შეჩერდა. Მას შემდეგ თანამშრომლებმა ქუჩაში აქციები დაიწყეს. დასაქმებულების გარკვეულმა ნაწილმა უარი განაცხადა კომპანიის მიერ შეთავაზებულ ხელშეკრულების ახალ პირობებზე ხელის მოწერაზე. ამჯერად თანამშრომლები უვადოდ გაიფიცნენ და საკუთარი მოთხოვნების დაკმაყოფილებას კომპანიის ხელმძღვანელობისგან ითხოვენ.